ახალ საქართველოს ერთ-ერთი უნიკალური რეგიონი, რომელიც წლის 4-ვე სეზონზე ულამაზესია როგორც ქართველი, ასევე უცხოელი ტურისტებისათვის. დღეს ჩვენ მოგზაურობთ რაჭის სხვადასხვა კუთხეში და ამავდროულად რაჭაში ტარდება ძალიან მნიშვნელოვანი ფესტივალი ფუძეობა, რომელიც გახლავთ პროექტ Check in Georgia-ს ნაწილი და რომლის მიზანი გახლავთ დამატებითი აქტივობის შექმნა როგორც ქართველი, ასევე უცხოელი დამთვალიერებლის. ერთ დროს რაჭა ისეთივე მრავალრიცხოვანი მოსახლეობით გამოირჩეოდა, როგორც საქართველოს სხვა კუთხეები. თუმცა თანდათანობით ახალგაზრდები რაიონულ ცენტრებში გადავიდნენ და რეგიონის სოფლებში ახლა ძირითადად სახლებს იქ დარჩენილი მოხუცები უვლიან. მიტოვებულ სოფლებში ახალგაზრდების თავის ფუძეზე დაბრუნების მიზნით 1998 წლიდან რაჭველებმა ფოლკლორული ფესტივალის ფუძეობის ჩატარება დაიწყეს. ეს ლამაზი ტრადიცია წლების განმავლობაში აღარ ტარდებოდა. 2015 წლიდან კი რაჭა ლეჩხუმ-ქვემოსვანეთის სამხარეო ადმინისტრაციისა და ქალაქ ამბროლაურის მუნიციპალიტეტის ინიციატივით ტრადიცია კვლავ აღდგა და დღესასწაულმა ყოველწლიური სახე მიიღო. წელს ფუძეობა პროექტ Check in Georgia-ს ფარგლებში განხორციელდა. ამბროლაურში გამართულ ღონისძიებაზე მსმენელის წინაშე პიანისტი ლექსო თორაძე, დირიჟორი ნიკოლოზ რაჭველი, მომღერალი ნინო ქათამაძე და ჯგუფი ინსაითი წარსდგა. ჩემთვის რაჭაში კონცერტი არის ყოველთვის ყველაზე განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი. ეს ალბათ ყველა იმ ადამიანმაც კი იცის, ვისაც არ აქვს შემთან შეხება, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა ყოველთვის ვისთან ერთად გახარ სცენაზე. ეროვნული სიმფონიური ორკესტრი, ეს იმ ადამიანებისგან შედგება, ვისთან ერთად ყოფნა სცენაზე ჩემთვის ყოველთვის არის დიდი ბედნიერება და სიხარული. ალექსანდრე თორაძე, ადამიანი, რომელიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთი წამყვანი პიანისტია უკვე ათეულობით წლები და არის ასევე რაჭიდან წარმოშობით. მისი ჩამოსვლა, ეს ჩვენი ძალიან დიდი ხნის სურვილი იყო, რომ ორკესტრთან ერთად მას დაეკრა თავის მშობლიურ კუთხეში. ნინო და ინსაიტი, ადამიანები, რომელთან ერთად მოვლილი მაქვს მეც მთელი მსოფლიო, მაგრამ განსაკუთრებით მათთვისაც ძვირფასი ჩემ გამო გახდა რაჭაში გამოსვლა და ეს არაერთხელ აღნიშნა ნინომ სცენიდან. და ამიტომ ის რაც ხდებოდა დღეს, ეს ჩემთვის დავიწყარია.